დასაქმება უმუშევრობა საშუალო ხელფასი ამ სტატისტიკურ მონაცემებთან და მათ სიზუსტესთან დაკავშირებით საზოგადოებაში პანდემიამდეც არაერთი კითხვა არსებობდა კრიზისის ფონზე კი როდესაც 10000ობით ადამიანმა სამსახური დაკარგა კიდევ ერთხელ დაისვა საკითხი რამდენად ასახავს ოფიციალური მონაცემები და რიცხვები შრომის ბაზარზე რეალურად არსებულ სურათს შესაბამისად ეკონომისტები სულ უფრო აქტიურად საუბრობენ იმაზე რომ აუცილებელია საკსტატმა საერთაშორისო მეთოდოლოგიის მიხედვით დათვლილ მონაცემებთან ერთად უკეთესი სურათის დასანახად პარალელური კვლევებიც საწარმოს. Ნუცა შუბაშვილი მუშაობდა თემაზე. Ნუცა, რა უნდა შეიცვალოს მეთოდოლოგიაში იმისთვის, რომ ის რეალურად უკეთ ასახავდეს? Რამდენად არის საშუალო ხელფასი მართლა 1200 ლარი, როგორც ამას რიცხვები გვეუბნება? Ქვეყანაში უმუშევრობა მცირდება, ხოლო საშუალო ხელფასები იზრდება. მსგავსი რამ პანდემიამდეც არაერთხელ გამოგუყვანია, ასე ვთქვათ, საკსტატის ოფიციალური მონაცემებიდან და მაშინაც სავარაუდოდ ალბათ ბევრ ჩვენ გვანს დაგვსვამს კითხვა და გაგვჩენია კითხვები, თუ რატომ არ ემთხვევა ეს სტატისტიკური მონაცემები თუნდაც არსებულ რეალობას, როდესაც საზოგადოებრივი გამოკითხვის კვლევებში და გამოკითხვებში სწორედ უმუშევრობა სახელდებოდა ერთ-ერთ მთავარ და უმთავრეს პრობლემად ქვეყანაში არსებული გამოწვევებიდან და პრობლემები. Ახლაც პანდემიის და კრიზისის პერიოდში სწორედ კიდევ ერთხელ წამოიწია საკითხმა, რამდენად ასახავს უმუშევრობის სტატისტიკა რეალურად ამ მიმართულებით საქართველოში არსებულ ვითარებას. Მაგალითად, ჩვენ ქონდა სიტუაცია, როდესაც შარშან საშუალოდ თვეში 100000 ადამიანი იღებდა მათ ვინც დაკარგეს სამსახური მთავრობის მიერ დანიშნულ კომპენსაციას, ხოლო გასული წლის განმავლობაში მთლიანობაში 400000-მდე უფრო მეტმა ადამიანმაც კი დაქირავებს დასაქმებულმა და თვით დასაქმებულმა ადამიანებმა მიიღეს კომპენსაცია. ხოლო ეს ყველაფერი ოფიციალურ სტატისტიკაში ნამდვილად სრულად და ნახევრადაც კი შეიძლება ითქვას, რომ არ აისახა, რადგან 2020 პანდემიურ წელს უმუშევრობის დონე მხოლოდ 0.9%-ული პუნქტით იყო გაზრდილი. მართალია, უკვე მოგვიანებით მიმდინარე წლის პირველ კვარტალში უმუშევრობის დონემ საქართველოში მიაღწია 22%, თუმცა აქაც გვაქვს ვითარება, როდესაც წელს პირველ კვარტალში უმუშევარი ადამიანების რაოდენობა მხოლოდ 35000-ით გაიზარდა, ხოლო დასაქმებული ადამიანების რაოდენობა შემცირდა დაახლოებით 133000-ით. ასევე პარალელურად გვაქვს ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა ადამიანების შესახებ ინფორმაცია და ეს საქსტატის მონაცემები გვაჩვენებს, რომ პირველ კვარტალში დაახლოებით 62000-ით იყო შემცირებული კერძო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა, იმ გათვლებით, რომ ნაკლებად სავარაუდოა, რომ საჯარო სექტორში ამ პერიოდში ვინმეს სამსახური და სამუშაო ადგილი დაიკარგა, რადგან როგორც ვიცით, კრიზისები და ეს პანდემიაც ყველაზე ნაკლებად სწორედ საჯარო სექტორში მომუშავეებზე აისახა, მაშინ კიდევ უფრო მეტად ჩნდება კითხვები, თუ რატომ არის ასეთი აცდენა თუნდაც ოფიციალურ მონაცემებს შორის და კომპენსაციის მიღება ადამიანთა მონაცემებს შორის. და რატომ არის ეს აცდენა კომპენსაციის მიღება ადამიანების სტატისტიკას და უმუშევრობის სტატისტიკას შორის და რა პრობლემას ხედავენ ამაში ეკონომისტები? Უმუშევრობის დათვლის მეთოდოლოგიის მიხედვით, მაგალითად, თუ კი ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობის რაოდენობა მცირდება იმის ხარჯზე, რომ მაგალითად ადამიანების ნაწილმა დაკარგეს იმედი, რომ საერთოდ იშოვიან სამსახურსან, თუნდაც საზღვარგარეთ წავიდნენ სამუშაოდ და ემიგრაციაში, ამ შემთხვევაში ეს უმუშევრობის სტატისტიკაზე დადებითად მოქმედებს. ასევე სპეციალისტების განმარტებით, იმის მიუხედავად, რომ თვით დასაქმებულთა მიმართულებით შევიდა ცვლილებები და მათი გარკვეული ნაწილი დასაქმებულებად აღარ აღირიცხება, ეკონომისტები და კვლევითი ორგანიზაციები ამბობენ, რომ დღემდე მაინც პრობლემაა, როდესაც სწორედ თვით დასაქმებულების ნაწილი და ასევე არაფორმალური დასაქმება ჯეროვნად არ აისახება ამ სტატისტიკურ მონაცემებში. კიდევ ერთი ფაქტორი არის, რომ ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა გამოკითხვა ეფუძნება დაახლოებით 12500-დან 15000-მდე საწარმოს და ეკონომისტები ამბობენ, რომ ესეც შეიძლება ითქვას დღევანდელი რეალობით აღარ არის საკმარისი რაოდენობა, რომ სწორედ განსაზღვროთ, თუ რეალურად რამდენი ადამიანია თუნდაც კერძო სექტორში და კომპანიებში დასაქმებული. შესაბამისად, ეს ყველაფერი გვაძლევს სურათს, რომ ჩვენ მაინც არ გვაქვს სრული სურათი შრომის ბაზარზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, მათ შორის პანდემიით გამოწვეულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, რაც ბუნებრივია, კიდევ უფრო ართულებს სწორი ეკონომიკური პოლიტიკის და თუნდაც დასაქმების პოლიტიკის განხორციელების შესაძლებლობას. ჯერ კიდევ დიდი ნაწილი საქართველოში დასაქმებულების აღირიცხება როგორც თვით დასაქმებული, ხოლო ეს თვით დასაქმებული ადამიანი რეალურად არის თუ არა დასაქმებული, ამის შესახებ არ ვიცით. გვაქვს ვარაუდი საფუძვლიანი, რომ აქედან ერთი ნაწილი შეიძლება
realura dar i-a fost dasacmebuli da ubralod metodologiuri nuanse bidean gamondinare itlebodes tvit dasacmebuli izdeba drotagan malobashi samushaos gazalis garetqopi adamianebis raodenoba es arian is adamianebi romlebits metodologiis mihedvit arezeben samsakhurs da shesabamisat saertot ar shedian art dasacmebulebis da art umushevrebis sianshi rats tavistava tviton realuri sunartis akhmis shesazleblobas amtsirebs. Nu s-a interesat regulat tavad business-ul, dar să cum e blabi și pasă bai sinirăm din adn dobian oficialul statistica asta tuaren dobian ranatzelș. Ana, ai statistica, da, să cum e băsând, da, umșoară băsând, dacă aș fi rabit, sunt tot ahnistin, kide, vertical gahda, canhiluis, sagani, rodesat, pinesta ministrma, ramdeni mehnistin, parlament, cigamosus, sganat, hadarom, orietas, ustevit, lisa, aprilși, helpasi, upromit, madamien, mai rom, hechari, sa helpasi, da, ro, helpasi, vidres, orietas, ustevit, lisa, aprilși, ro. Ce un bun brive, kada vam odpotez monetele, mă bideșe, mă sau la bisam sa hordan, mirebule, oficial, rimonetele, mă bideșe, mă varom, realuat, Schau Baris, da, hobit samoz da, tchutmet iatasi, ce i se vede forma și bună brivă, veruit cu trom, raimi arest ori ritsu de monet se vede mogat oda, pinesta ministra, lașa hoci și uma, tumta șel, da, ghișele, va gulis mob, dar raimi ide s-a statisticul monet se tumta, es vitele, va ide vertel, est hal mot mob, ima zerom, real rot se od bundovani ari, se es hoada s-a statisticul monet se vede, da, sa cumeba umușe ora basan, da, ca și rabit. Asta era ce hava business is poziția, ca se utrabit, horec a sector și, turism sector și, momușe o companie, biambo, benrom, es maciune, blabina, matișe pas Să vedem nandul dar asta chaos am jama dar și ar să buvite are băsta își ne ambo benrom realul de am mutul obi samușauat gilebi mati șefa să vedem dar și aragam garada asta vei meorinat el care do sectoris care de urtco sau probstrom mai stor statistica ale fiutcat apuc epsis nimartule barom fruat da cerovnat vera își xeba rogot să ascot arab formalul sector și ar să buli vitare băsta tweet să cum bulebtan ar să buli vitare bă. Dacmare bebis, Katsematski, Sotahnistin, actualuri, ho, da, rogaia, rusmagalita, pina sa ministra, turistul ubnepsi minimum, minimum vizahida, igda atvalieros, is restorne, biromle, bit dahurulia, satavida, eshalhis, padarci da sa, ne, aruit, sinam dulat, faktia, uamravi, uchoici tavida, samușaot, dan bebri, aruit se ha, șeleba. Asta stai și kebat ca gada calificat ne dat pat voltis da glovos motocicliste bi are ai me realura teseti statistica ciotati me e ceva. Acu pro iho momente bi gargolat ara formaluri da sacme bis da nu rațarum da sunt cotiseti momente ihos. Titonam tahmare bistu șemțeu bistrat sa hemțe cum scridan. Amis mire bistul bistru arda e cargat la muki de bulia, concret ula dromel tu ebzea sau bari, ca ce pentru ceva dar utmat pirul quartal scarpeului. Cât pirueli ori tu ai o ședare bitactiv, uri mai înci, dar șem de gucă ce aveți perioade. Ha, ce pentru ce aveți perioade, ce va da rept. Ținați lis analogiul, șem de ghiți lis analogiul perioade, arată pe unde monat semi schoagă cneba, dar și să vă misad, holodis monat semi ari cneba, realul situației, zicam, am hatu, am și întrebă și. Nu ți-a idevertit, s-a dat, profesor, mă duce să văd cu atât. Azi trebuie să văd dacă au băsroit sau să-ți monetizeze. Iar își sășoală helpasi. Romelici recorți au recorți cesiro de Ana, să schiul chelpasei cu anasii gaizar de pandemis periodic, care zăt ormuză tămeti larit mîndinat spiral cartlaci de miacte eu atas oras ormuză tecutmet amna lars. Esma chune beli economist de bista cu organizație bici, pasă bici kide ufrona cleba da să xaf real urvitare bas, radgan chune vicitrom mesit cleba să schiul metodi tac gazetalist ne beli. Vicitrom am chune bolsi ședis pход da kira obit da să cum e bulta. Chelpasei dar ședis tweet da să cum e bulta. Chelpasei bici ce s-a zlorik chem tchovaci kide ufrona clebi os
ვიდრე კონტრაქტით დაქირავებით დასაქმებულთა ხელფასი. Რაც შეეხება საშუალო მაჩვენებელს, აქ მეთოდოლოგია საერთაშორისო და ერთშეხანი სწორია, თუმცა კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, როგორ ითვლება ეს საშუალო მაჩვენებელი, მაგალითად ერთ ადამიანს აქვს 500 ლარი ხელფასი, მეორეს 5000, მათი საშუალო ხელფასი გასაშუალოებული მონაცემი გამოდის 2750 ლარი. Და იმას არ ნიშნავს, რომ პირველ ადამიანსაც მაგალითად ამოდენობის ხელფასი აქვს, როგორც აღნიშნეთ, მას შეიძლება სულაც 500 ლარი კონდეს. შესაბამისად, ეკონომისტები ამბობენ, რომ აუცილებელია საკსტატმა უფრო სრული სურათის დასანახად დაითვალოს მედიანური მონაცემიც, რაც უფრო კარგად გვაჩვენებს რეალურად თუ რა ტიპის შემოსავალი აქვს ქვეყანაში საშუალო მოქალაქეს და ამ საშუალო შემოსავლის მიმღებ მოქალაქეს. Ეს არის საშუალო მაჩვენებელი, მაშასადამე პრაქტიკულად არანაირ ინფორმაციას არ გვაძლევს, როგორია განაწილება ამ შემოსავლების. Ну, შესაძლებელია, რომ შემოსავლების ზრდა მაგალითად მაღალი შემოსავლების მქონე ადამიანების შემოსავლების ზრდის ხარჯზე იყოს და არა მაგალითად შედარებით უფრო ღარიბი მოსახლეობის შემოსავლების ზრდის ხარჯზე. ამიტომ ეს საშუალო მაჩვენებელი ნაკლებად ინფორმატიულია იმის შესახებ, თუ მთლიანად მოსახლეობის მდგომარეობა რამდენად შეიცვალა დროთა განმავლობაში. მედიანური ხელფასი ალაგებს ადამიანების შემოსავლებს გვიჩვენებს სადღაც შუაში მყოფი ადამიანის შემოსავალი რა არის და იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობის დიდი ნაწილი ღარიბია, რა თქმა უნდა, მედიანური ხელფასი იქნება შედარებით დაბალი და ну შეიძლება ითქვას, რომ საშუალოსთან ერთად ეს მაჩვენებელი უკეთეს სურათს მოგვცემს იმის აღსაწერად, თუ რა ხდება რეალურად. Ან აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ყველას ეს მონაცემი და მეთოდოლოგია არის საერთაშორისო და სხვა ქვეყნებიც ამ მეთოდოლოგიის და მეთოდის მიხედვით ითვლიან თუნდაც ხელფას ან დასაქმებო უმუშევრობის სტატისტიკას. თუმცა კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის რეალობაზე მორგებული მეტი მონაცემები მივიღოთ და ალბათ უფრო მეტად იყოს შესაძლებელი ეს პოლიტიკის გატარება თუნდაც ხელისუფლების და მთავრობის მხრიდან, სპეციალისტები, ეკონომისტები მიიჩნევენ, რომ აუცილებელი ალტერნატიული დათვლის მეთოდებით შემოგთავაზოს საკსტატმა, თუნდაც ეს მედიანური ხელფასი რაც აღნიშნეთ და ალბათ ამ მონაცემებზე დაყრდნობით უფრო კარგად გავიგებთ რეალურად რამდენად გავღარებითად გამდიდრდით, რამდენმა ადამიანმა დაკარგა რეალურად სამსახური და უნდა გვიხაროდეს და უნდა გვჯეროდეს თუ არა, როდესაც ხელისუფლება და ფინანსთა მინისტრი გვეუბნება, რომ აი ამ პერიოდში, პანდემიის პერიოდში დაკარგული სამუშაო ადგილები ფაქტობრივად სრულად აღდგა. Მადლობა ნუცა და პრინციპჩაკის ის უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც საერთაშორისო სტანდარტზე ვსაუბრობთ, იგულისხმება უფრო განვითარებული ქვეყნები, სადაც უთანასწორობის დონე ისეთი მაღალი არ არის, როგორც საქართველოს. შესაბამისად საშუალო მაჩვენებელიც ალბათ უფრო ახლოა რეალურ მაჩვენებელთან. დიდი მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. ნუცა შუბაშულმა გაგვაცნო, თუ რატომ არის აცდენილი რეალობისგან ყოველ შემთხვევაში განსხვავებულია ხელფასების და უმუშევრობის სტატისტიკა.